2017 წლისთვის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სპეციალობაზე მიღებას გამოაცხადებს. საგანმანათლებლო პროგრამების აკრედიტაციის ექსპერტთა საბჭომ თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ წარდგენილ სამართლის საბაკალავრო პროგრამას აკრედიტაცია მიანიჭა. უნივერსიტეტის რექტორის ირმა შიოშვილის თქმით, ეს დიდი გამარჯვებაა, ვინაიდან სპეციალობის აღდგენაზე დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა მუშაობა. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში 2011 წლიდან სამართლის სპეციალობაზე მიღება აღარ ყოფილა. Გუშინ წარმატებით გაიარა პროგრამამ აკრედიტაცია. ძირითადი პრობლემა, რაც იყო და რაც მოიცავდა ეს პროგრამა, იყო ის, რომ არ იყო კადრი თელავში სამართლის მიმართულებით. ეს კადრი წარმატებით, ეს პრობლემა წარმატებით იქნა გადაჭრილი. იმდენად სერიოზული კადრი არის მოწვეული, უბრალოდ არა მოწვეული, არამედ დაიკავეს აკადემიური თანამდებობები ჩვენთან, რომ არანაირი პრობლემა, არანაირი პრეტენზია საბჭოს არ ქონია და წარმატებით გავიარეთ აკრედიტაცია. რაც შეეხება მიღებას, ჩვენ მიღებას გამოვაცხადეთ 2017 წლიდან, დაახლოებით სავარაუდოდ 50 სტუდენტს მივიღებთ.